When the days are cold and the cards are. Pikri didi khnit adre davetsqat, mara realurat qolaferi bolo dgheebshi gavakasat. Ну, эти чамоқалибебули виқавит ერთ рамеში, ро фотографиндо ყოველდე კარგი და ვიდეო გადაღება, ანუ ეს იყო ორი პრიორიტეტი. ჩვენ ერთ არ უნდა დაგვეზოგა ფული. ძალიან ბევრი რამის გახსენება შეგვიძლია, ზოგადად ძალიან ემოციური ქორწილი იყო. კონკრეტულად, ну, გადარბენა, სიჩქარე, აი, რაღაცებს ვერ ვასწრებდი, რაღაცებს ვასწრებდი. შეყარებულობის წრის თავზე ზუსტად сюрпризი გავუკეთე ასე ხოთე. Танго 12. ეკლესიაში მისულები რო ვიყავით, მამაოს თხოვეთ, ჯერ წერა გადავდეთ, გავიქეცით ფოტოსესიაზე, გადავიღეთ ეს სურათები. ფოტოგადაღების პროცესი ეს თავიდან მარტო იდეა ქონდა, ესე არაფერი კონკრეტული არ ვიცოდით რა უნდა გავეკეთები. ძირითადად იდეა ბურთის გარშემო ტრიალებდა მაინც, ნუ სტადიონი, ქართული ისა, რაგბი რაღაც აკა. ძალიან კარგი გამოვიდა ბოლოს. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო, ეს ყო შესრულება ეს. ანუ ფოტოების ხარისხი, რომელიც აუ მე პირადად აქამდე ბევრი მსგავსი არ მომწონს. პირველ რიგში ალბათ უფრო იმას ურჩევ, რომ აი რაც არ უნდა კარგი იყოს ფოტოგრაფი, ხო თქვენ თუ არ მოინდომეთ ეს არ გამოყო არაფერი, აი უნდა მიეხმაროთ ფოტოგრაფს, არ არის საჭირო, რომ აი რაღაც განსაკუთრებულ ბევრი ფული გადაიხადო, რომ გამოგვიდეს კარგი ქორწილი. ერთადერთი რაზეც ფული არ დავზოგეთ, ეს იყო ფოტოგრაფია და ვიდეო გადაღება და აბსოლუტურად აი დარწმუნებულია დღესაც კი ამ ჩემ გადაწყვეტილებაში. ფოტოგრაფის დამსახურება ალბათ ის, რომ ყავს მილიონიანი ქორწილი. მეგონა და თავრე გინდოდეს, მოინდომო და სწორად შეარჩიო შენი პრიორიტეტები.